ესე. სწრაფად ვერ დატენი და ეგ არის რა. მაგრამ ომში სამოგეროდ. ხო არ მიდიხარ, ამითი ტირის პისტოლეტი აქვს. <laughs> ბიჭო, ომში არ მიდიხარ, მაგრამ სწრაფად ხო მაინც უნდა დატენო. რატო? იმიტომ რომ ამდენი ხანი არ მოგინდეს წვალება. ამითი ხო არ უნდა ინადირო, უბრალოდ უნდა ისროლ. რატო ვერ ინადირებ რო? არა, ინადირებ, მაგრამ რად გინდა ამით ინადირება? 100 მეტრი წამში ცოტა არ არის. და მოხუც მამას ნუ ძაბავ რა. ვა. დაი, აღარ დაგძაბავ. გავითვალისწინე. აი ესე, აი შეხედეთ. მე ამაში ჩავყარე ტყვიები, გაიგე? სად? იქ. ეხლა მოდი მიზანში ვისწრობ. ვერ წამ რა ესე. რა გინდა რაც? ხო, იმას ხენი აუცილებლად. მეთქი აწეული არ ქონდა მეთქი, თორე მერე აღარ ისვის ხოლმე მეთქი. მოკლედ. ესე იტენება. მიდი ისროლ. სამ მიზნეს ვესროლოთ. შენ ეხლა ავტომატურზე გიყენია? არა, აწერია N. N არის ალბათ? ნეიტრალი? ო, კაი.